სპეც პროდუქციის გადამზგავი ვიყავი. Მუშაობა დაიწყე 2005 წელში. მუშაობდი. ჩემს საქმეებს ვასრულებდი 5-იანზე. მაგრამ მე სოლიდარობა გამოუცხადე ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ქართულ ბანკში შევიტანე გახსენე ანაბარი. ამის შემდეგ კიდევ იყო რაღაც რაღაცები, როგორც მივიდა ხმა და 27-ში მიტინგზე ვიყავი შეხვედრაზე თბილისში. 29-ში დილის 10 საათზე დამირეკეს კადრების განყოფილებიდან, განთავისუფლებული ხარ სამსახურზე, სამსახურიდან. და ის საფუძველზე მეთქვი უთხარი. ეგ ჩვენ არაფერი არ ვიცითო, ჩვენ არაფერ შუაში არ ავარტო, კადრებში მიპასუხეს ესე. დაურეკე უფროს, უფროსიც არაფერს არ მეუბნეოდა. გამას თავისუფლებს 37 და დეპუნქტის საფუძველზე. ეს ითვალისწინებს ხელშეკრულების შეწყვეტას და გამომიშვეს სამსახურიდან. ჩემთან ერთად იყო ზაური ბაქრაძე, ისიც მიტინგზე იყო, ოცნების მაიკა ეცვა, ეზოშიც ოცნების მაიკით შევიდა, ქართული ოცნების მაიკით და ესეც გაანთავისუფლეს 29-ში. ბრძანება დაწერეს 30 რიცხვით. არაფერი ახსნა გამარტებები, არაფერი ისა, განთავისუფლებული ხარ კიდევ და. და ჩვენ ამას უკავშირეთ, რომ ოცნების აქციაზე იყავით. სხვანაირი რამე გამორიცხული. აზოტში მუშაობდი სპეციალური თურქის ხელშეკრულებლად. თავდა სოლიდარობას უცხადებდი ბატონ იძივა ბიძინა ივანიშვილს. ვიყავი ქართულ ოცნებაში. ვიყავი თბილისში, როდესაც გაიხსნა პირველად მიტინგი რო იყო, ჩავედი, დავისარი. 29-ში დაიბარეს გამოთავისუფლების სამსახურიდან, მეთქე რის საფუძველზე რა შეიძლება ისახო. დაიჩინა უფროსნაებს რა იცერაო. ნუ როგორც წოვანი, იმიტომ გათავისუფლებს სამსახურიდან. კარგი მეთქე დედაბალობა. მაგრამ ჩვენ მეთქე მაინც გავიმარჯვებთ. თხედათ იყავიო, არაფერი დაგემართოსო. როგორც ეგანს ვიქით გასრო ჩვენ ვიცით რომ ოცნებაში ხარ. კი. ჩემო უფროს მომეთქო ვიცით რომ ოცნებაში ხარ და თხილათ იყავი. და სწორედ ამას უკავშირეს სამსახურთან. დიახ. ეს არის თქვენს ასაკს, ხო? დიახ. ჯერ არ მაგრი არ ზარ არ ზღონ. ამიტომ აზოტში შეგვიყვება მომალებაზე რას ვეთქვით? როგორი იყო წინა საარჩევნო თუ იყო ხალხი აი ფესავით ხალხის დაშინება ან ხალხის დაშინება ყოველთვის და ყოველთვის ეუბნებოდა რომ მოყავდათ ხალხი და მიეცეთ 5 ნომერს ხმა. თუ არ მიცემთ ეს გაღარში გადადოთ სამსახურიდან ეუბნებოდა. ასეთ ფაქტს ჩვენ საწარმოში არასოდეს არ ქონია, ერთი შემთხვევაც კი არ ყოფილა, რომ პოლიტიკური ნიშნით ვინმეს ემხრობა, ანემხრობა იმის გამო გათავისუფლებულიყო და განკაშრებულიყო სამსახურიდან. ქართლის ხელმძღვანელობა ცდილობს ბოლომდე შეინარჩუნოს აპოლიტიკურობა პოლიტიკაში. ჩვენ არ ვერევით აქციებსა და არაფერს არ ვატარებთ ტერიტორიაზე, პირიქით მუშაობის პირობებს უქმნით ადამიანებს. და ხა არ ვიცი თქვენ რა განცხადებაზე საუბრობთ, ჩვენთან არ მოუმართავთ ამ ადამიანებს. რამდენადაც ვიცი, მემანქანეები არიან ის ლურსმანაშვილი და ბაქრაძე, რომლების დაქირავებულები ყავდათ საწარმოს და რომელთაც გავიდათ ვადა და შესაბამისად გაუქმდა ის ხელშეკრულება, რომელიც მათთან იყო გაფორმებული. ეს არ და ეს არანაირი პოლიტიკური ნიშანი არასოდეს საწარმოში არ ყოფილა რა, არასოდეს პოლიტიკური ნიშნით არ. აქციის დასწრებიდან მეორე დღეს გაანთავისუფლეს. ეს უფრო დამთხევა იყო თქვენი აზრით თუ რატომ? მე ვერ გეტყვი დამთხევა იყო როგორ იყო, მე შემიძლია პასუხისგებლობით განგიცხადოთ რომ ესეთ ფაქტს ადამიანის პოლიტიკური ნიშნით დათხოვნას ჩვენ საწარმოში ადგილი არ ქონია.